მოგესალმებით ჩემო თბილ მაყურებლებო, დღეს მე წარმოგიდგენთ ქალაქის ცხოვრებას და დღეს ჩემმა მეგობარმა მიყიდა ესეთი მაღაზია. 64 ძალი ჩემი ფული ჩავდი აქა და 10 ლარით, 10 ლარით კი არა, 10 ლარის გავყიდე. რკინის ბრონი ღირს 10 ლარი, ეს ხურდები ვითომ 10 ლარია, 10 ცალი უნცია, ეს 40 ლარი ღირს ოქროსი და 50 ღირს რაღაც რა უნდა ალმასის. ხო, აი აქ უნდა გაიხადო, ხო, ჯერ უნდა მოისინჯო, გინდა თუ არა იმის ისა, ხო, აქ ჯერ კარიბი არა ჩასმული და ჯერ მაგას არ გამოვიყენებთ. აი ჩვენ დაგვჭირდება აი ეს მეგობრებო, სახლში მე ავიღებ გასაღებებს. ერთი წამით მეგობრებო, ის არ დამელევია, სულ დამავიწყდა. თვალებში ვერ ვიხედები. მეგობრებო, როცა აი ასეთი მასში შემოხვალთ, აი ასეთ მოდს, გასწავლით ეს მოდი როგორ უნდა ჩააგდოთ, ძალიან ადვილი არის. მეგობრებო, გინდათ აი ამას შევიტან, მე ვიდეოს მერე დავასტოპებ და მერე გამოვალ აქედან და გადავიღებ როგორ უნდა, რა ქვია, როგორ უნდა ჩააგდო აი ამის მოდი. ერთ წამით ჩემი მაღაზიის კარები ღია დამრჩა ჯერ. ეს რატო არის ეს? აქ ეს ჩემი არა, აქ არ არის, აი აქ არის მეგობრებო, გასაღებები აქ მიდევს ყველაფრის. გასაღების მოდიც მაქვს ჩაგდებული. შემოსასვლელის გასაღები არ მინდა, კუხნის გასაღები, ეს კუხნის არ არის, მაგრამ კუხნის დავაწერე. ისა დამწდე, პური არა გვაქვს, პური არა გვაქვს. აბა საჭმელი ასე ვწამოთ. საზამთრო დესერტია. წავალ კუხნაში გამოვიტან რამეს. შევჭამ, ვაჰ, დამაკლდა სიცოცხლე. აბა ვნახოთ აქ რა არის. პური ავიღოთ. სტეიკები შევჭამ. ერთი პური და სტეიკი. ცოტა დავჯდე მაგიდაზე. აჰა, შევჭამოთ. აჰ, კაია, სტეიკიც დავაყოლოთ. აჰა, დესერტი აღარ მინდა, ვეღარ ვჭამ, ვაჰ. დესერტს ვეღარ ვჭამ. ეს კუხნის კარები, ეს კარები ჩაკეტილი მაქვს, ზევითა მაქვს გასაღები. ვა, ის წამალი სულ დამავიწყდა, ვა, წამლის ყიდვა, ყიდვა კი არა, წამლის აღება დამავიწყდა, ავიდე ზევით თუ. ის გასაღები სადა მაქვს? უ, ის სულ დამავიწყდა. მაღაზია, კიდე კაი წამალი გამახსენდა, ეს მაღაზიის გასაღები არ არის. აჰა, გავაღო, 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 გავაღო. გავაღო, ეს გავიღო. ეს ვისია? ეს პირველი ოთახის, ეს ჩემი ოთახის გასაღები. მეგობრებო, სულ დამავიწყდა რომ მეთქვა, აი ამ კარების და ჩემ კარების, ისა ჩემ მაღაზიის კარების გასაღები ერთი და იგივეა და ამიტომ გასაღების ყიდვისთვის აღარ გასაღების ყიდვისთვის აღარ დავხარჯე ფული. გასაღები ღირდა 40, 40, ჩემთან რკინის და ოქროს ბრონი ყიდება. და აი ამით გავაღე, ამით ჩავკეტავ ჩემ უა, გათენებულა ჩემი მაღაზია, სხვა ჩემ მაღაზიას ხო შეიპარნენ. მარტო 10 ფულს ავიღებ და იმ 64 ცალს დავტოვებ. და მერე ვიდეოს დავასტოპებ მეგობრებო და გაჩვენებთ როგორ უნდა დააყენოთ აი ეს მოდი. როგორც კი შემოხვალთ, აი განახებთ რაღაცას და უა, რატო შემოვედით კაცო?. ჩავკედოთ ეს ჩაიკეტა. მას ჩაიკეტა. მიდი აბა გავიქცეთ. ოპა, წავხტეთ. ოპაც, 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 ოპაც. ესე ვიტყვი, ყველა ოთახი ჩაგეტილი მაქვს, მარტო ჩემი ოთახის კი არა და ჩემი ოთახი არ მაქვს ჩაგეტილი. იმიტომ რომ მე ვიცი, ყოველ ხო არ უნდა გავაღო. ეს ჩაგეტილი მაქვს, კუხნას რათ უნდა გასაღები? უბრალოდ კუხნის გასაღები ისე დავაწერე. ისე რა, კუხნის ხო რა, ისე დავაწერე კუხნის გასაღები. აქ ჩავდოთ ეს გასაღები. მეგობრებო, ვიდეოს დავასტოპებ აქედან. უი, იმის ჩვენება დამავიწყდა, ხო? ჯერ არ დავასტოპებ, ეხლავე დავასტოპებ. მაცადე ერთი წამით იმის ჩვენება დამავიწყდა, როგორც კი შემოხვდით თვალებიდან ვერ გამოვხედები და ელექსირი არ უნდა აიღოთ. აი მიყურე, აქ გექნება წყალი. თუ ამას ის არ ახატია, რა ქვია, ახატია რა. თუ ეფექტი არ ქონდა, მაშინ არ აიღოთ დამცალი. ეს არის ეფექტი, ანუ თუ რაღაც ბუშტუკა იყო და ამას რო დავლევთ, ასე გამოიხედებით. 8 წუთიანები არის, 8 წუთი გამოიხედებით თოვლში. და ვიდეოს დავასტოპებ და დაგიბრუნდებით როგორ უნდა დააყენოთ ეს მოდი. დაგიბრუნდით მეგობრებო, ჩვენ ამისთვის უნდა გადმოვწეროთ master for Minecraft, ამოგიგებთ Minecraft. აი ამას გადმოიწერთ. მე გადმოწერილი მაქვს, გამოხვალ, აი და მერე მეგობრებო, აი ამას დააწვევით. ხო ეს ხო არის? მერე აქ ჩაწერთ, თუ გინდათ GTA San Andreas-ი, აჰა, მაგალითად GTA San S A N A N D R E A S. თუ გინდათ მასე ჩაწერთ, იგივეს ამოგიგებთ, აი ამას და თუ გინდათ GTA 5-ს ჩაწერთ, 4-ს ჩაწერთ, 3-ს ჩაწერთ, 2-ს ჩაწერთ, მაგრამ 2-ს თუ 1-ს, აი 2-ს და 1-ს თუ ჩაწერთ, რაღაც სხვა რაღაცას ამოგიგებთ. მერე ამას დააწვევით და აქ დაეწება დოვნულად. დოვნულად დააწვევით, რეკლამას ამოგიგებთ, რეკლამიდან გამოხვალთ და მერე აქ იწერება play Minecraft. დააწვევი მაგას, აი მაგალითად დავაწვევი. მერე გასცემთ როგორ უნდა ჩავდოთ მოდით. აქედან გამოვიდეთ მეგობრებო. ესე გამოვიდეთ, გამოდი, მიდი. მაგალითად, მოდის ჩაგდება არ მოგიწევთ, ესე დაგიწერთ GTA სა ბ ძაღლუკა მრავ რაღაცნაირად დაგიწერთ GTA. უი, რაღაცაში შევედი მეგობრებო. რაღაცაში შევედი. გამოვალ მეგობრებო. მე მაპატიეთ. ოპაც გამოვიდეთ. აქ ლურჯდება ყოველთვის რო აჭერ გამოსვლის. მიდი აბა გამოდი. ოპაც ხო აი მეგობრებო, მერე ამოგიგებს GTA-ს რაღაცას GTA რო ეწერე GTA-სა რო ეწერება და გვერდზე რაღაცები რო ეწერება, აი მაგას რო დააწვევით, ჩვეულებრივად ამოგიგებთ, ოღონდ ზევით სახლი მე შევასწორე, რაღაც ოთახებზე მე კედლები მე გავაკეთო, რომ Dutch Plays-ისავით მინდოდა რომ მქონოდა მეც ეგ სახლი. ცოტა ოთახები გავადიდე, ზოგი ორი ოთახი გავჭერე და როგორც Dutch Place ქონდა, ისე გავაკეთე. ოღონდ Dutch Place შუაში ქონდა და მერე რგვალი ქონდა, ესე ჯერ მრგვალი იყო და მერე შუაში ქონდა ისა და ეს მრგვალია და გვერდზე აქვს გასასვლელი. ხო. ამ და მასე დააყენებთ მოდს. აი მაგის მოდს.. ამით მე ვხურდები ფულის მოდს დავაყენებთ ხო რომ გითხარით. ფულის მოდი მე შევარქვი, თორე ისე არის, აი ამის მოდეს წამი გაჩვენებთ. აი კომენტარებში რაღა იყო და მე ვიდეოში ვამბობ, რომ აი ესე ხო არის. მეგობრებო, ჩამოწევთ, მერე აი ესე იქნება, გადაწევთ და ამას რო დაინახოთ მაცივარს, დააწვევთ მაგას. ესენი გადაწევა, განაწირვა, რანაირი ისინი ფოტოები. მეგობრებო, აი ეს ვერ დავდგი თვითონ ეს რაღაც მაცივარი და ეგენი. ხო, მე გადმოვიწერთ ამას დოვნულად, მე დაგიწერთ play Minecraft, ოღონდ ჯერ წითელ ქვევით რო წერია reinstalled, მაგას ჯერ არ ამოგიდებთ, ცოტა ხანში რა, ერთ ორ დღეში ამოგიდებთ მაგათ. მე დაწვევთ play Minecraft-ს, დაწვევით. ო ეს არის. ო play Minecraft და მაგალითად შევიდე ამაში, მაგალითად. რომელშიც გინდა. თუ გინდა ინჯეტიაში შედი, არ აქვს მნიშვნელობა, ყველგან ჩაგიგდებს. უი, დამავიწყდა მეგობრებო ერთი რაღაცის გაკეთება. აქ მე ვაკეთებდი რაღაცას მეგობრებო. ამას კი არა, აუ მეგობრებო, შემთხვევით რაღაცა გავაკეთე, ვა. ხო, სულ დამავიწყდა. აქედან გამოვხალთ. არ უნდა შეხვიდეთ, ეხლა გამახსენდა მე. პე მაინკრაფტი არის. ოღონდ ის, ერთი წამით ვინმე არის ვინმე კი არის შემოსული. არა. ხო, მერე დააწვევით მაგალითად აი ამ ფანქარს გვერდზე რო აქვს. მერე რო ჩამოწევთ დაინახავთ აი ესეთი იმას, ლურჯად, ეხლა ლურჯად რო ანათებს, მაგას დააწვევით. წამით. და მერე ამოგიკიდებთ აი ესეთ რაღაცას, აი პლუს რო გხედავთ მაგის გვერდით და ორ უჯრას კიდევ. პლუს დააწვევით და ეგ ჩაგიგდებთ მაგის მოდს. მერე დააწვევით play-ს და play-ს მერე შეხვალთ სადაც ეგ მოდი ჩაგდეთ რა, რო შეხვალ ყველგან გექნება ჩაგდებული ეგ მოდი. მე რა ავიღოთ აი და აი აქ ამოგიგებთ ასეთ ფულს. თუ რამე ამას რო ჩამოწევთ, აგერ ამოგიკიდებთ ამ გაზმაცივარს და რაღაცებს. და ესენი არ ირდება მეგობრებო და რატომ აი კომენტარებში რო დამიწეროთ ვინმე თუ იცით რატომ არ ირდება, დამიწერეთ კომენტარებში. იმიტომ რომ მე რამდენი ვცდილობ რომ აი დავაყენო, მინდა რომ ვიდეოში გამოვიდეს კარგად ესა, მაგრამ აი ეს რაღაც კარებს ვაკეთებდი, პაროლიან კარებს, მაგრამ არ გამომივიდა. ხო, ამას ყურადღება არ მოგწვევ, აი ამ გაზს მიაქცეთ ყურება. აი ეს ხო ჩვეულებრივად იდუმბება, მეგობრებო. კაი, აბა უცბად დავაწვევი და მერე ეს არ იდგმება, არ იდგმება კი არა, არ იდგმება. აი რატომ არ იდგმება, ვერ გავიგე. აი ვაწვევი და არ იდგმება. თუ ვინმე მიცის იცით კომენტარებში დამიწერეთ. რაღა თქმა უნდა. ხო, გასაღების მოდიც როგორ ჩავაგდე, მაგასაც გაჩვენებთ. შევიდეთ ისევ ამაში შევიდეთ ისევ. ჩავწერთ აქ car, car ინგლისურად მანქანა არის. მერე დააწვევ ისა სულ ქარის ქვევით რო წერია buildings Android addons, აი buildings დააწვევით თუ რაღაც რო წერია, აქ ესეთი მანქანებია. მე დააწვევით ამ add-ons და მოგიდებს ესეთ. მერე აი ამას დააწვევით. ამას დაინსტალირებთ და მანქანას სამაგიეროდ არ ამოგიგდებთ, მაგრამ გასაღებს ამოგიგდებთ. გასაღები ხმლის იმაში უნდა მოწებინოთ, სადაც ხმლები არის, აი მან. მე ვთამაშობ play Minecraft, play კი არა და რა ქვია იმას? Minecraft PES. აი ამას ფული რო ხატია, მართლა ფული კი არ ჭირდება მეგობრებო. დააწვევთ თვითონ ამას. ვა, რატო ულო? რამე რატო არ შვება? წესით უნდა ქნა. წესით დავიდით, ხო? აბა, ერთ წამი რა ქნას ახლა კი არა და ეხლა. ხო, აი ესეც კაი მოდი არის, მე მქონდა ადრე, ოღონდ ჩვეულებრივ Minecraft-ში. და მეგობრებო, მივხვდი მეგობრებო, რატომ არ იდგმება? შევალთ სეტინგებს, თუმცა თქვენ ეგრევე დაგიდგამთ. მეც არ გამიკვირდა ჰერდ თუ რაღაც რო წერია მაგას და მაგაში უნდა შეხვიდეთ. ეხლა არ გამახსენდა. და ეხლა თუ მაგაში კი არა, რომელიღაცაში უნდა შეხვიდეთ მასეთ იმაში. აბა მე ყველა აბა ჩამოვწიო ის პირველი რო არ მაგას არ დაჭიროთ, იმიტომ რომ მან ზოგ კვერცხს დადგამ, კვერცხს რა ზოგ იმას დადგამ. აი ესეც ეხლაც არ ეძება. აქ უნდა მოძებნოთ, აქაც თუ არ ქნა, მერე ვა ეს. მერე უკვე არ ვიცი რისი ბრალი იქნება. მაინც დავძებნოთ. ეს დავაყენე. მეტი არაფერი მეგობრებო, მაინც ვერ ვქენით. და რა ვიცი. ამ ვიდეოს მეგობრებო 50 ლაიკი, ეს ვიდეო დალაიქეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი. ახლა კი გემშვიდობებით. მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.